ყველგან მავალი Mercedes-Benz-ის EQG-ის მეტად განახლებული მოდელი დაიდო, რომელსაც ახლა გთავაზობთ. Tavis droze, minda gitkhrat ro am modelzets giqvebodit, rotsa Mercedes-Benz-ma tavisi EG Class-is elektromodeli 2021 წლის Munchen-ის ავტოსალონზე წარადგინა. Თუმცა სიახლე, რომელსაც ახლა გიამბობთ და უყურებთ ეკრანზე, მოულოდნელი იყო მართლა ყველასთვის. Გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივად განახლებული თვითმხვდადი ბატარეებით არის აღჭურვილი, თავარი ამ G-კლასის უპირატესობებიდან არის ის, რომ მას ადგილზე შეუძლია, აი ახლა ნახავთ, სრულად განახორციელოს შემოტრიალება 360 გრადუსით ერთ ადგილზე, თან იმგვარად, რომ არ დასჭირდეს ადგილიდან დაძრა, ოღონდ აი ამ შემოტრიალებას აკეთებს თან საჭიროების შემთხვევაში რამდენჯერმე. Და აი ამ ვიდეოზე ხედავთ, როგორ შეუძლია დატრიალდეს ადგილზე და რამდენჯერმეც კი. Და G-კლასის ეს ახალი Mercedes-ი აღწერილობაში, განსაკუთრებით უამინდობაში და რთულ ტრასებზე, ალბათ აი ესეთი მანევრის გაკეთება, რომელსაც ახლა კიდევ ერთხელ შემოგთავაზებთ, არის ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით გამოადგება მის მძღოლებს. ზემოდან ხედავთ სწორედ იმ ახალ პანელებს თვითმხვდადი ბატარეებისა. Ადრე აი ესეთი მანევრის, რაც ახლა თქვენ ნახეთ, უბრალოდ მოქმედების შესრულება შეეძლო კომპანია Rivian-ის მიერ წარმოდგენილ სისტემებს. Ახლა უკვე G-კლასზე Mercedes-ზე შესაძლებელია ამ ყველაფრის შესრულება და სწორედ ეს თითოეულ ბორბალზე ინსტალირებული ინდივიდუალური ძრავები უზრუნველყოფს ამას ყველაფერს. Ხო, ახალი აკუმულატორები, გონი გითხარით კიდეც, G-კლასის მათზე დარის 40%-იანი გაუმჯობესება და მანქანის მართვისას და მუხტის გამძლეობა დაახლოებით ტექნიკურ აღწერილობაში არის ამდენით, ანუ 40%-ით გაუმჯობესებული. Mercedes-ი გეგმავს, რომ არც მეტი დანაკლები 2024 წლიდან დაიწყოს აი ამ მოდელის, აი ამ საოცრების უკვე სერიული გამოშვება, რაც იმას ნიშნავს, რომ წელს და გაისად G-კლასის აი ამ მოდელზე კიდევ საკმაოდ ბევრს ვისაუბრებთ 2024 წელს. აბა რა გითხრა? 2024 წელს. Ისე დროებაში გვიწევცხოვრება, ხვალ რა იქნება ისიც არ ვიცით. Magram დარწმუნებული ვარ G-კლასის აი რაღაც ახალ და უფრო პრინავს აუცილებლად მოესწრებით.